ნდობა მთავრობის ხდომაზე დღეს ასე ნაციონალური მოძრაობა შეაფასეს კონკრეტულად დავით ბაქრაძე და გიორგი კანდელაკი პრემიერის განცხადებით იყვნენ ის ადამიანები ვინც ჩვენ დასავლელ პარტნიორებს ესაუბრებოდნენ იმაზე რომ არ უნდა დაჩქარდეს და საერთოდ არ უნდა გადაწყდეს საქართველოს ევროკავშირ საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროკავშირის ქვეყნებში ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი რადგან ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებაზე ბერკეტი დაეკარგებათ ევროკავშირის შირის წარმომადგენლებსო. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი დავით არჩიაშვილი არის ჩვენი სტუმარი. იყო თუ არა ასეთი საუბრები რეალურად, რას გულისხმობდით ამ ბერკეტში, რა ტიპის ბერკეტზეა საუბარი და საერთოდ აი პრემიერის ასეთ თავრობის ხდომაზე, ასეთ საჯარო შეფასებებს გვარების დასახელებას, თქვენ რას დაარქმევდით ამას? მე არ ვიცი ამ ახალგაზრდა კაცმა სადისწავლა ეს საბჭოური სტილი რიტორიკის და ბრალდებების, ხო გუშინ ყოფილა ტონი ბლერი ჩამოსული, ხო, ყოფილი პრემიერი მინისტრი ბრიტანეთის. Ну, ალბათ მაღალ ანაზღაურებად რჩევლათ ან რაღაც ასეთ ფუნქციად უნდა წარმოვიდგინოთ ისე აქ ვიზიტი და ну თუ ასეთ რამეს ურჩევდა, რომ საპარლამენტო უმცირესობის ლიდერს მტერი და მოღალატე ეძახიო. Ну, ეს განცხადებები მისი და ქალბატონის ლუკიანის აბსოლუტურად აცდენილია ევროპული რიტორიკის და დამოკიდებულებების სტანდარტებს. ხლა ღარიბაშვილმა არაფერი არ იცის ამაზე, პირადი გამოცდილება ამ თხრივნული აქვს, მაგრამ ზულუკიანი ხო წლების მანძილზე იყო სტრასბურგში და თვითონაც უნახია და მონაწილეობდა მაშინდელი ოპოზიცია როგორ დადიოდა და აკრიტიკებდა ხოლმე ხელისუფლებას. სტრასბურგი არის დემოკრატიულ ქვეყანათა კლუბი სტრასბურგში, ასევე ბრიუსელში, სადაც ამ კლუბის წევრები თუ წევრობის მსურველები ღიად საუბრობენ ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე და არავინ ამის გამო მათ მოღალატეებად თუ ქვეყანა დემოკრატიაზე პრეტენზიას აცხადებს არ თვლის. აი ტერმინოლოგიაზე რასაც ამბობ გასაგებია, შინაარსს რო დაუბრუნდეს. რა თქმა უნდა, მე მქონია ამის ასე ვთქვათ პრაქტიკა, როდესაც მივდივართ ევროპარლამენტარებთან, ლაპარაკობთ ქვეყანაში რა პრობლემებია და მათ შორის რუსთავი ორის საკითხი ძალიან მწვავედ განიხილებული. არის თუ არა ქვეყნის მტრობა, როდესაც თქვენ ლაპარაკობთ. Ну, ახლა თუ მათ ასე მიაჩნიათ, მე მიმაჩნია, რომ მათ საერთოდ ევროპასთან არც გაუვლიათ რა. Мне უნდა გაგახსენებით, რომ ნაციონალების ხელისუფლებაში ყოფნის დროს ნაციონალების მხრიდან ისმოდა ასეთ დამოკიდებულება, როდესაც ოპოზიცია დასავლეთში საუბრობს პრობლემებზე, ეს არის ერთადაც გვიულია და არა რომ არ ვიცი მე ეგეთი არაფერი მახსენდება. შეიძლება მკაცრი განცხადებები იყო მაშინ, როდესაც ჩდებოდა საფუძვლიანი ეჭვი გადასამოწმებელი როგორც იყო, რომ კრემლთან არის რაღაც კავშირები. მაშინ ის სხვანაირად ილაპარაკებ. მაგრამ სტრასბურგში მოდიხარ და კრიტიკულ განცხადებას აკეთებს საკუთარ ქვეყნის ხელისუფლების გარკვეულ ქმედებებზე, ამის გამო მტერი გიწოდონ. Ну, არ ვიცი, ვაპატიეთ. მე არ მახსენდება, რომ არ ვიცი, ხიდა შეიძლება დადიოდა ხშირად ან სხვები და ამის გამო ვინმე ეთქვა, რომ ტრები არიან, თუ კითხოდნენ, რომ აი არჩევნებზე ესე მოხდა, ისე მოხდა. თუმცა პოლიტიკურად ასოცირების ხელშეკრულება ოცნების დროს გაფორმდა. თუ ვიზა ლიბერალიზაციასაც ოცნების ხელისუფლება მიახლოვეს. ამ რუსთავის პრობლემაზე, როდესაც ხდებოდა აშკარად პოლიტიკური მოტივით სარედაქციო პოლიტიკის შეცვლის მცდელობა, ძალიან მკაცრი განცხადებები გაკეთა სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან და ბრიუსელიდანაც. როდესაც ითქვა პირდაპირ, რომ ეს შეიძლება აისახოს ასოცირების დღის წესრიგს, ეს ჩვენ არ გვითხოვს. ჩვენ თუ რამეს საუბრობთ, საუბრობთ, რომ ეს პრობლემებია და ამან არ შეგვიშალოს ხელი იმ ვიზა ლიბერალიზაციის საქმეში, რომელიც ჩვენ რო გვინდა, ისე მათ არ უნდათ, იმიტომ რომ 2010 წელს დაიწყო ეს პროცესი. და არა 2013 წელს როგორც პრემიერ-მინისტრი. პოლიტიკურად ეს მათ ანგარიშზე ჩაწერილი ქულა იყო. ჩაიწერონ კი ბატონო, მაგრამ თუ კი ეს პროცესი გაგრძელდება რუსთავიორთან დაკავშირებით და მთელი რიგი სხვა პრობლემები რაც ქვეყანაში არის, მაშინ ესე იგი დაადუმებენ რამენაერად კიდევ ოპოზიციას, კიდევ იმეს დაიჭერენ თუ არა, არაფერი არ დაიმალება და ეს ჩაითვლება სრულიად აცდენად ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების დღის წესრიგიდან. სხვათა შორის ვიზა ლიბერალიზაციის დღის წესრიგში უშუალოდ წერია ისეთი რამეც, არა მხოლოდ თქვათ სავიზო რეჟიმის და საპასპორტო რეჟიმის მიგრაციის საკითხების რეგულირება, ტექნიკური საკითხებია, რაშიც მართლა არის პროგრესი ახლა დაგვიანებული, მაგრამ მაინც, მაგრამ ასევე წერია რა როგორ არის თქვათ ტოლერანტობის საკითხი ქვეყანაში. ამასაც თუ შეამოწმებენ და მუდმივად იქნება ეს შემოწმებები, შეიძლება მომავალში გაჩნდეს პრობლემები. ჩვენ წინსწრებად ვეუბნებით, რომ ეს ყველაფერი ხელს შეუშლის ჩვენს თაობების საუკუნოვან ოცნებას, რომ ვიყოთ ევროპული ოჯახის წევრი. თუ ამას მტრობად და ღალატად თვლიან და თვლიან, რომ თუმე ჩვენ არ გვინდა სავიზო რეჟიმი,
Ну, არ ვიცი. გამორიცხავთ, რომ პირად საუბრები იყო ასეთი შინაარსის, რომ დაუშვათ არ ღირს დღეს ამ ეტაპზე ამ გადაწყვეტილების მიღება. აბსურდია ესა. ერთადერთი მე შემიძლია გითხრათ, რომ საუბარი არის ხოლმე, რომ ველოდებით ევროპელებისაგან შეფასებებს რა ტენდენციებია ქვეყანაში. Ну თუკი რამე არ მიდის სწორად, მათ თვითონ აწონდაწონონ, გადაამოწმონ ჩვენი დამოკიდებულებები არასამთავრობოებთან, თვითონ სამთავრობო ხელის, თქო, სტრუქტურების პასუხებთან და თუკი რამ არასწორად მიდის, დროზევე პრევენციულად განაცხადონ ხოლმე ეს, რომ თავრობა დაფიქრდეს თავის ქმედებებს. ეს არის და ეს. ჩვენ გვინდა რომ ევროპარლამენტი მსჯელობდეს ამ საკითხებზე იმისათვის, რომ მეორე უკვე გვიანი არ იყოს და მეორე თუნდაც უკვე ვიზა ლიბერალიზაციაზე ხელმოწერილი დოკუმენტი არ დარჩეს თაროზე შემოდებული. თორე არავის არც ერთხელ არ უთქვია რომ არ მოაწეროთ ხელი ამ ვიზა ლიბერალიზაციის დოკუმენტს, რომელსაც ყველანი ველოდები დეკემბერში. რა იგულისხმა წულუკიამა, როდესაც ბერკეტის დაკარგვაზე იყო საუბარი? თქვენ შეგიძლიათ ეს განმარტოთ, რატიფიკაციის ბერკეტზე? აბსურდი, მე არ ვიცი საიდან მოაქვს მას ეს. ვინმეს ეჭორავება, ვთქვათ, არის ასეთი რუსული ნაწილიც არის იქ ევროპარლამენტში, სხვათა შორის იგივე ლეპენის, ქალბატონი ლეპენის ხალხიც არის იქა და არიან კიდევ კომუნისტებიც. ხო? თუ მათგან რაღაცა ასე ვთქვათ, მათთან ჭორავობაში იბადება ასეთი აზრები, არ ვიცი, თქო, ისევე მეორებ, მაგრამ მინისტრი ჭორებზე და ასე ვთქვათ, კულუარულ ინფორმაციებზე დაყრდნობით ოფიციალურ განცხადებებს არ უნდა აკეთებდეს, იმიტომ რომ ეს განცხადებები ასევე იქნება ცნობილი დიპლომატიური კორპუსის წინაშე. საინტერესო ამას რა განცხადება მოყვება. ისინი ამ ჭორებზე აგებენ ყველაფერს, თორემ ისე ვიმეორებ, რა ბერკეტზეა ლაპარაკი. თუკი ვთქვათ, რუსეთს დაუწეს ეს სანქციები, როდესაც იქ სრულიად აღმაშფოთებლად წავიდა შიდა პროცესები და დამოკიდებულება მეზობლებთან. რამე ბერკეტს დაკარგავს ევროპა, რომ საქართველოს მთავრობას ნებისმიერ დროს ვთქვათ სერიოზული პრობლემები არ შეუქმნას. საბოლოო ჯამში პრემიერ-მინისტრის ამ ემოციური განცხადებიდან რომ დავწუროთ, ასე ვთქვათ, გამოვიდა რომ პრემიერ-მინისტრი საჯაროდ მთავრობის ხდომაზე პარლამენტის უმცირესობის ლიდერს უწოდებს ქვეყნის მტერს. აი ეს რამდენად ჯდება პოლიტკორექტულობის ჩარჩოებში და აი საბჭოთა ტერმინოლოგიაზე საუბრობდა დავითი. იცით, ვითარება ესეთია, თითქოს ხელისუფლება და ოპოზიცია ერთმანეთს ეჯიბრება, რომელი უფრო პროევროპულია და რომელს უფრო მეტად უნდა, ასე ვთქვათ, ჩვენ ინტეგრაცია დასავლეთთან და ეს არ შეიძლება, რომ ამაზე კმაყოფილებით არ ვისაუბრო ამ წუთას და ჩვენ ვთვლით, რომ თავის დროზე ნაციონალურმა მოძრაობამ ისეთი შეცდომები დაუშვა, რომლის თანახმად ჩვენ ავწვით თამქსას და დღეს ნაციონალური მოძრაობა არქით გადანაშაულებს ხშირად ასეთივე მძიმე ტერმინოლოგიით, რომ ჩვენ ვთქვათ არ ვაკეთებთ სათანადო ნაბიჯებს უშევ შეცდომებს და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ აღმოჩნდა, რომ ორივე მხარისთვის ძალზე მძიმე თემაა ის, რომ შეიძლება რაიმე რომელიმე მხარის აქციელმა შეაფერხოს ქვეყნის დასავლური ინტეგრაცია. რა თქმა უნდა, მე ვთვლი, რომ ეს არის კარგი. მე ძალიან მიხარია, როდესაც ბატონი დავითი ამბობს, რომ აბსურდია და ისინი ამის გამკეთებლები იქ არ არიან. და მსგავსი ტიპის მოლაპარაკებებს იქ არ აწარმოებენ და რაც შეეხება თვითონ ფორმატს, რა თქმა უნდა, იქაც ისეთივე პოლიტიკური დებატების ფორმატია, როგორც ჩვენს პარლამენტში მაგალითად და თუ ნაციონალური მოძრაობა იქ ამბობს, რომ ჩვენ რაღაც ტიპის შეცდომებს უშვებთ, ჩვენ გვაქვს ჩვენი არგუმენტები და იქაც ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დისკუსიის თემა და ნამდვილად არ უნდა გაგოგირდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ევროპული, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიების, პარტნიორი პარტიები, გარანტიანებების წევრები და რა თქმა უნდა, იქ ჩვენ ჩვენი გულშემატკივრები ყავს, ნაციონალურ მოძრაობას ყავს თავისი გულშემატკივრები და იქაც მიდის ამ ტიპის პოლიტიკური დებატები. და შესაბამისად ამაში ვერავითარ პრობლემას ვერ ხედავ, მაგრამ თვლი რომ პოლიტიკოსების ენა ზოგადად საქართველოში არის დასახვეწი. ამას შემოფერხებულ ფაქტორებზე თუ ვისაუბრებ, დასავლეთის მხრიდან გამოთქმულ შენიშვნებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ხელისუფლების დამოკიდებულება პოლიტიკური ოპონენტების მიმართ. ასეთი ტიპის განცხადებები ხომ არ იწვევს ამ შენიშვნებს? ეს ხომ არ არის პრობლემა, როდესაც სხვადასხვა საქმეებთან ერთად, მათ შორის მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით, სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით, ასევე ყურადღება მახვილდება ტერმინოლოგიაზე. როდესაც პრემიერ-მინისტრი საუბრობს ტრებზე, მათ შორის თუ გავიხსენეთ, იუსტიციის მინისტრმა კრიმინალების ხროვა უწოდა, თუ არ ვცდები, ნაციონალურ მოძრაობას და ეს მოხდა შემდეგ ევროსაბჭოს დეპუტატის გამოსვლაში, ეს ყველაფერი ქმნის ასევე შემოფერხებელ ფაქტორებს ევროინტეგრაციის გზაზე. იცით,
შემაფერხებელი იქნება თუ არ ეს უკვე შედეგების მიხედვით უნდა ვიმსჯელოთ და მე იმედი მაქვს რომ არც ერთი შეფასება, არც ერთი კრიტიკა არ იქნება ქვეყნის განვითარების შემაფერხებელი და საბოლოოდ საქართველოს მოსახლეობა მიიღებს იმას რაც უნდა მიიღებს დასავლურ ორიენტაციას. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დანარჩენ მე ჩემი პოზიციაა თქვი, ვთვლი რომ პოლიტიკური ენა რაც უფრო დახვეწილი გვექნება ყველას მეც და ყველა ნებისმიერ პოლიტიკოსს ეს არის ნამდვილად თანამედროვე დემოკრატიული პოლიტიკოსების ენა, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როდესაც ვიცავთ გამოხატვის თავისუფლებას ლაპარაკობთ, დიახ, ასეთი პროვოკაციული მიუღებელი ენაც დაცულია. და მე უბრალოდ აღმოჩენილმა და მოქალაქებმა, ასე ვთქვათ, შეაფასონ, ვინ უფრო ესიმპათიურებათ ამ შემთხვევაში. მე მეცაც გეტყვით, მაგალითად, როდესაც ერთხელ ძალიან წვავე დისკუსია მომიწია ეთერში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთან, იმ დღეს მივიღე რატომღაც მოქალაქეების ბევრი კომპლიმენტი და საბედნიეროდ გადავლახე აი ეს და ვთვლი რომ არ არის კარგი ის რომ ეხლა მაგალითად მე და ბატონმა დავითვა ნებისმიერმა აქ ეხლა დავწხოთ ერთმანეთს და რა შეიძლება ესეთი, მაგრამ ეს არის და მივიღოთ ეს როგორც პოლიტიკური დისკუსიის ნაწილი. შეიძლება დავამატოთ ეხლა ამ განცხადებებისთვის რაც ვთქვათ ღარიბაშვილისგან მოვისმინეთ. რა თქმა უნდა, ქვეყნიში თავისთავად ხელისუფლება მისია და ეს ვრცელდება პროკურატურაზეც. მაგრამ ქვეყნის გარეთაც ახლა სისხლის სამართლის საქმეს არავინ არ აღწევს. ამ ხრივის დაცულია. მაგრამ თლიანად საერთაშორისო მასშტაბით გამომდინარე იქ ვთქვათ ურთიერთობის დიპლომატიური რაღაცას ვთქვათ ეტიკეტის წესებიდან ეს არ იქნება ძალიან ცუდ თონად. ეს არ თამაშობს კარგ როლს მისი პირადი ასე ვთქვათ იმიჯისათვის საერთაშორისო არენაზე. დღეს მნიშვნელოვანი იყო პროკურორობის კანდიდატის შერჩევაც და პრაქტიკულად ესეთი სრულიად ინტრიგის გარეშე, ასე ვთქვათ, 14 წევრიდან ამ სამჯერში 13-მა მხარი დაუჭირა მოქმედი მთავარი პროკურორის პირველ მოადგილეს. ეს ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად არაფერი ამ მიმართულებით არ იცვლება. თქვენ როგორ აფასებთ დავით ამ გადაწყვეტილებას? ვიცითრა თავიდანვე ვთქვით ჩვენ რომ ეს ეგრეთ წოდებული რეფორმა, იმიტომ რომ რეფორმას რაღაცა არსებითი ფუნდამენტური ცვლილება თუ არ მოსდევს, შეიძლება იმან მერე გაამართლოს ან არა, მხოლოდ კოსმეტიკურ სახეს ატარებს, ეს არ არის რეფორმა. საბოლოო ჯამში მთავრობას ყველანაირი ბერკეტი დარჩა, ამ თქვათ სამი კანდიდატი წინასწარ ცოტა ეს ანტურაჟი შეიქმნა, რომ თითქოს მეტი გახსნილობა და მსჯელობა, ამარა საბოლოო ჯამში იუსტიციის მინისტრის მეშვეობით თუ პრემიერის მეშვეობით ყველა ბერკეტი მათ ხელშია, რომ გააგრძელონ კონტროლი პროკურატურაზე და კერძოდ მის ხელმძღვანელზე, მთავარ პროკურორზე. და მინისტრებმა კი რა მაქსიმალურად მოიხსნა პასუხისგებლობა. ჩვენ დროს პროკურატურაზე თუ რამ არასწორი ხდებოდა იქ, ხო, მინისტრიც იყო პასუხისმგებელი. ეგების ის მომენტი ჯობდა, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა უფრო პირდაპირ ხორციელდებოდა და ამას ოპოზიციაც გამოიყენებდა თუ საარჩევნო ასე თქვა შედეგებით იქნებოდა ეს, როგორც იყო. ეხლა ესეთ რაღაცა შეფარვი თვითონ და არავინ არაფერ შუაში არ არის, მაგრამ სინამდვილეში მთავრობის კონტროლის ქვეშ არის და რაღაცა არაფორმალურ სახეს იღებს ესეც და რა შეიძლება შოთაძეს. მინდა გითხრათ, რომ მთელი ეს სამი წელი ეგრეთ წოდებული ასე თქვა სამართლიანობისა, ხო, რომელიც სწორედ ბოლომდე სისხლის სამართლებრივ დევნას მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ოპონენტების მიმართ ახორციელებს. თორე ჩვენ საერთოდ ვერ ვხედავთ ისეთ საქმეების რეალურად გამოძიებას, რომლებიც რაღაცნაირად ხელისუფლების პასუხისგებლობაზე უფრო მიუთითებდა. იქნებოდა ეს ჩოკუტაევის ამბავი, რაფალიანცის ამბავი, ძალიან ბევრი ამბავი, მათ შორის თათუხაშვილის ამბავი, რომელიც უშუალოდ შოთაძესთან იყო დაკავშირებული, დაღუპული სპეცრაზმელი, რომელიც ამ გამოძიების პროცესში გარდაიცვალა და მერე მთელი მისი ოჯახი, ძალიან ბევრი ტრაგედია მოხდა მის ოჯახში. ამ ყველაფერთან არის ეს ადამიანი დაკავშირებული. თამარ, დამტკიცებს პარლამენტი შოთაძის კანდიდატურას, რომელიც, როგორც ბატონი დავითი ამბობს, პოლიტიკური ოპონენტების დევნით არის დაკავებული ბოლო სამი წელი. შეიძლება როგორ გითხრათ 150 წევრი პარლამენტზე დამტკიცებს, მე ვერ გეტყვით ნამდვილად. უბრალოდ მე ამ კონტექსში მინდა სწორედ ვისაუბრო პროკურატურის ნაწილში. რა შეიძლება წინა სისტემას, მინისტრიც კი იყო პასუხისგებელი, მაგრამ რა ნაკლი ქონდა იმ სისტემას და მე ვილაპარაკებ ამ სისტემასაც რა ნაკლი აქვს იმაზე, ხო, წინასწარ მინდა დავანონსო.
ხოზეს. იმს პირობებში, როდესაც მასში მინისტრი, იუსტიციის მინისტრი იყო პროკურატურის საქმიანობას პასუხი, უბრალოდ იუსტიციის მინისტრის ინდივიდუალური გამოწვევა, მის ინდივიდუალური პასუხისგებლობის დაყენება არ შეიძლებოდა. მთავრობას ჩვენ ერთიან გუნდს ესე ვაზრებთ ნდობას და მე რომ უნდობა. თქვენ თუ არის მისაღები. აქ განსხვავება და დავასრულებ თუ შეიძლება, იმიტომ რომ აქ განსხვავება არის ის, რომ აქ ამ შემთხვევაში მთავარი პროკურორის ინდივიდუალური გამოწვევის უფლება აქვს თეორიის შემთხვევებში, თქვათ პარლამენტს, მაგრამ ეს საკმაოდ რთული პროცედურებია. მე ვთვლი, რომ აქ უმნიშვნელოვანესი არის ის, რომ პროკურატურას ნამდვილად აქვს თავის საქმიანობაში ხარვეზები და არ მინდა მე ახლა პოლიტიკურ საქმეებზე ვილაპარაკო, დღეს მოქალაქეთა მიღება მქონდა და ერთი ქალბატონია, რომელსაც ძალიან სერიოზული დოკუმენტები საფუძველზე შეუძლია დაადასტუროს, რომ რამდენიმე საქმე არის პროკურატურაში დაკარგული. მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ამ გამოწვევებს უნდა უპასუხოს რეფორმამ. მე ვფიქრობ, რომ ამ გამოწვევებს უნდა უპასუხოს ყველა იმ ადამიანო, ვისაც პრეტენზია აქვს მთავარ პროკურორობაზე და მე ვფიქრობ, რომ რეფორმა თუ დაიწყო, ის არ დამთავრებულა, იმიტომ რომ პარლამენტის ტრიბუნიდანაც ვაპარაკობდი ამას და აქედანაც ვიტყვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ არჩევის წესი შეიცვალა, მონაწილეობა გაიზარდა ამ პროცესში და ასე შემდეგ, ორი სიტყვით დავასრულებ, ანგარიშვალ პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულების ფორმები არ არის განსაზღვრული და ამიტომ არსებობს რისკი, რომ ის დარჩეს ისეთივე დახურულ პროკურატურად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ახალმა პროკურორმა თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფოებისთვის დამახასიათებელი ახალი მთავარი პროკურორი იქნება ძველის პირველი მოადგილე და მას პარლამენტი ამტკიცებს 6 წლით, ასე რომ რეფორმა ასე თქვა. ბატონო, დიდი მადლობა. თამარ კორძაია, დავით დარჩიაშვილი იყვნენ ჩემი სტუმრები. რეკლამის